გამთა მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გარეთ. გამთა საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. თამთა რამდენიმე კვირის განმავლობაში უკვე ძალიან აქტიურ ფაზაში გადადის, მე მგონი, ეგრეთ წოდებული ფაილების ომი და საზოგადოება არის, მე მგონი, ძალიან დიდ გაურკვევლობაში. Და ვერ ხვდება საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და სადამდე შეიძლება მივიდეს. Შეიძლება ითქვას, რომ სახელისუფლებო მართვის სტილი ამ შემთხვევაში არის უცვლელი, თუ როგორ შეიძლება სხვანაირად შეფასდეს ეს სიტუაცია. ხო, პირველ რიგში ალბათ უნდა იმას გაესვას ხაზი, რომ მიმდინარე წინასაარჩევნო პერიოდი გამორჩეულად რთული და კრიზისული პერიოდია წინა არჩევნებისგან განსხვავებით, რაც გარკვეულწილად ლოგიკურიც არის, რადგან მართველობის 6 წლის თავზე გამოწვევები გროვდება და პრინციპში დღეს მიმდინარე პროცესები სწორედ როგორც ლეგიტიმურობის კრიზისი ან პოლიტიკური კრიზისი შეიძლება აღიწეროს. ბოლო პერიოდში გავრცელებულმა აუდიო ჩანაწერებმა გამოავლინა ღრმა პრობლემა პოლიტიკურ ხელისუფლებაში, თუ ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ თიმის თაობაზე, რომ არსებულ პოლიტიკურ გუნდს და რაც თავარია ფორმალურ სახელმწიფო ინსტიტუტებს ბიძინა ივანიშვილი მართავდა, პოლიტიკურ პარტიასთან თუ იგივე მართლობით ორგანოებთან მისი ბმის გამო მიმდინარე მასალებმა გამოაჩინეს, რომ სინამდვილეში არაფორმალური მართლობა და ჩრდილოვანი მართლობა კარგად სტრუქტურირებულია და რაც ყველაზე უარესია, ის შესაძლოა დანაშაულებრივ ნიშნებს შეიცავდეს. ამიტომ ამ პირობებში, როდესაც საზოგადოებაში ისედაც არის დაგროვებული ძალიან ბევრი სოციალური უკმაყოფილება, ეს იქნება იგივე სიღარიბესთან დაკავშირებით, დასაქმებასთან დაკავშირებით, შრომის პირობებთან დაკავშირებით, მწვანე საკითხები და რეალურად ყველაზე დიდი ქალაქების განადგურების პრაქტიკა, როდესაც ჩვენ ვხედავთ, ყველა ამ სოციალური უკმაყოფილება ისედაც გროვდებოდა, სწორედ იმის გამო, რომ მართლმა პოლიტიკურმა გუნდმა არსებული სოციალური პოლიტიკა არ შეცვალა, ჩვენ დავინახეთ, რომ თავად სახელმწიფო ინსტიტუტების ნორმალური დემოკრატიული ფუნქციონირება არის პრობლემური და დღეს რეალურად ამ ინსტიტუტების უკან უკონტროლო ჯგუფები დგას, რომელთა ზოგიერთ შემთხვევაში ქცევა ზოგიერთ დანაშაულებრივ და კრიმინალურ ხასიათსაც ატარებს. რაც ხადია, შეიძლება ითქვას, რომ ყველა ეს ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა ბოლო დროის განმავლობაში და რომლის მომსწრეც არის საზოგადოება, არის სწორედ ამ სოციალური პრობლემების გადაფარვის და ყურადღების გადატანის მცდელობა. იცით, მე ვფიქრობ, რომ ალბათ თავისთავად ესეც პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ვაკურდებოდით, რომ არსებითად არის პრობლემური მართლობის ის პრაქტიკა, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას და პრინციპში დღეს ის უფრო ძიმე ფორმებით გამოჩნდა, რაც ძალიან სამწუხაროა. და ჩვენ ხედავთ რეალურად კიდევ ერთ მეორე გარემოებას, რომ დღევანდელი პოლიტიკური მელი არის მკვეთრად პოლარიზებული და სახელმწიფო, რომელსაც აქვს სწორედ ვალდებულება, რომ მოახდინოს სწორედ ამ პოლარიზაციის საზოგადოებაში არსებული პოლიტიკური თუ სოციალური კონფლიქტების შემცირება და განკოლი მაკონსოლიდირებელი პოლიტიკური პროექტის შექმნა, რომელიც სწორედ ამ ყვეთრი პოლარიზებისგან, რომელიც რეალურად შეუძლებელს ხდის ჩვენ საზოგადოებაში გაჩნდეს ალტერნატიული პოლიტიკური აზრი. დიახ, ხამთა საინტერესოა თქვენ დიახ, თქვენ ზუსტად ბრძანეთ, უკვე უახლოვდებით იმას, რომ წინასაარჩევნო გარემოა გვესმის და საინტერესოა თქვენი შეფასებით, იმყოფებით თუ არა უკვე გადამწყვეტ ფრაზაში და რა შეიძლება ვთქვათ გახდეს ამა თუ იმ კანდიდატის გამარჯვება დამარცხების მიზეზი ამ ვითარებაში, რაც დღევანდელობაში ჩვენ გვაქვს, აი მაგდამაც ჩამოთვალა ის გაურკვეველი რაღაცები, თუნდაც ფაილების ომი და ასე შემდეგ, აი ამ ვითარებაში რა შეიძლება იყოს კანდიდატისთვის გადამწყვეტი ან თუნდაც დამაზარალებელი. ან პირველი გარემოება სწორედ ამ პოლარიზების გამო და მეორე ხრი იმის გამო, რომ დღეს მოქმედი ძირითადი აქტორები პოლიტიკურ ოპოზიციაში თუ ხელისუფლებაში მათ აქვთ ლეგიტიმაციის დანდობის პრობლემა, პრინციპში შედეგების განჭვრეტა და პროგნოზირება არის ძალიან რთული და პრინციპში ეს ჩემი საქმეც არ არის, რომ გარკვეულწილად პროგნოზების გაკეთება შევძლო, თუმცა სწორედ იმის გამო, რომ დღევანდელი პოლიტიკა საერთო ინტერესის და დანდობის პრინციპებისგან არის დაცული, რომელიც რეალურად პოლიტიკის საკვანძო პრინციპია. ხო, ამ პირობებში აი ყველაზე დიდი ნიჰილიზმი რაც იწვევს, ეს სწორედ ის არის, რომ ამ რეალობაში ყველაფერი შეიძლება მოხდეს და რეალურად მათ შორის თქვა საპრეზიდენტო არჩევნებისთვის შეიძლება გამოიმარჯვოს იმ კანდიდატმა, რომელიც ხალხის თქვა წუხილებს, საჭიროებებს, ინტერესებს რეალურად არ ატარებს.
ამ წინასაშენო პერიოდის შეფასების დროს ალბათ შეუძლებელი არ ვახსენოთ ჩვენ ფაილების ომიდან ჩანაწერების ომიც ვახსენეთ. არ შეიძლება არ ითქვას სისხლის სამართლის მასშტაბური სისტემის და ზოგადად სამართალდამცავი ორგანოების პოლიტიზირების ნიშნები, რომელიც ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა განსაკუთრებულად ბოლო დღეებში. ნასხლად იმის და ეს პრინციპი ძალიან ნათელი იყო ასევე იგივე სარალიტის საქმეზე, ხო, როდესაც რომელმაც რეალურად სწორედ აი ეს არაფორმალური ცდილოვანი მართლობის სტრუქტურები გამოავლინა. ამ აი ამ სიტუაციაში ჩვენ ხედავთ, რომ პროკურატურა არის ჩართული როგორც პოლიტიკური აქტორი ამ ბრძოლაში, და ნასხლად იმისა, რომ ის იყოს მთლიანად დეპოლიტიზებული და ადამიანის უფლებების, კანონის უზენაესობის პრინციპებზე იდგეს და მან შეაკავოს ეს პოლიტიკური რყევები, რომელიც დღეს ჩანს, ჩვენ ხედავთ, რომ სწორედ პროკურატურაც გარკვეულწილად აი ამ თამაშის ნაწილი ხდება და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანაში არ არის კონკრეტული უფლებამოსილი ინსტიტუცია, რომელიც საკუთარ თავზე აიღებს პასუხისმგებლობას იმ ყველაფერზე, რაც ხდება ქვეყანაში. პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ძირითადი პოლიტიკური აქტორები, ეს იქნება სახელისუფლო თუ ოპოზიციური ჯგუფები, მათ აქვთ დობის და ლეგიტიმაციის ღრმა კრიზისი, ისინი ვერ წარმოადგენენ საზოგადოებაში არსებულ რეალურ სოციალურ საჭიროებებს, მოთხოვნებს, ინტერესებს და პრინციპში აი ესეც უნდა ითქვას, რომ იმის გამო, რომ ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ გარკვეულწილად დემოკრატიის ფუნქციონირების ბაზისურ პრინციპებზე, ხო, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები უნდა დემოკრატიულად იმართებოდნენ და სამართლებრივ ჩარჩოში და მათ თქვა სუბელიანი ან სხვა ჯგუფები არ უნდა მართავდნენ, ხო, ის რომ გარკვეული პროცედურები უნდა დაიქონ სახელმწიფო, ის რომ თქვა კორუფციული ინტერესები არ უნდა ამოძრავებდეს სახელმწიფოს. იმის გამო, რომ ჩვენ ბაზისურ საკითხებზე ვლაპარაკობთ, ძალიან მწვავე სოციალური საჭიროებები, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არის და რომელსაც მათ შორის სამთავრობო სტრუქტურა ცვლილებები მოყვა რამდენიმე წელს, ხო, ეს იქნება იგივე სიღარიბე, ეს იქნება მწვანე პოლიტიკა, ეს არის ენერგოუსაფრთხოების საკითხი და ჰესების მშენებლობის პრაქტიკა, რომელსაც ძალიან დიდი წინააღმდეგობა და უკმაყოფილება მოყვა სხვადასხვა რეგიონებში. შამთან ყველაფრის ფონზე ეს ყველა საკითხი არის გადავადებული და რეალურად დღეს ადამიანების მასები არიან გამოთიშური პოლიტიკისგან და ჩვენ ლაპარაკობთ ორი პოლიტიკური ელიტის დაპირისპირებაზე, რომლებიც სრულიად ილუზორულ, ჭარბ დღის წესრიგს ქმნიან და რეალურად ჩვენ ყველანი ამ ომის გარეთ ვდგავართ და პრინციპში ცხადია, რომ ეს მოცემულობა ჩვენ რეალურად პოლიტიკურ ნიჰილიზმს გვიჩენს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სწორედ ალტერნატიულ ახალ პოლიტიკურ შესაძლებლობებზე ვიფიქროთ და პრინციპში ის აქტივისტური მოძრაობები თუ სოციალური მოძრაობები, რომელიც სხვადასხვა ადგილებში ჩდება, მათ შორის მე ვაკურდები ბოლო პერიოდში ბათუმში სწორედ ასეთი მობილიზაციის შესანიშნავ მაგალითებს, რეალურად არის გამოსავალი, რომ ჩვენ რეალური დღის წესრიგები დავაყენოთ და სახელმწიფოს მოვთხოვოთ მოვთხოვოთ უპასუხოს ამ გამოწვევებს. თუმცა პოლიტიკურ პარტიებს შორის დაპირისპირების ფონზე წინასაარჩევნოდ ასევე მნიშვნელოვანი იყო დაპირისპირება ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის და ეს ყველაფერი აღმოჩნდა, ამ ყველაფრის გამოწვევი მიზეზი აღმოჩნდა კანაფის კულტივაციის შესაძლო პროექტი, რომელიც ამჟამად არის გაჩერებული, თუმცა შეიძლება თუ არა ვთქვათ ამ შემთხვევაში ის, რომ ეკლესიის გავლენა და ეკლესიის მნიშვნელობა შეიძლება იყოს გადამწყვეტი საარჩევნო შედეგებზე. ისეთ საინტერესო არის ის, რომ ამ არჩევნების პერიოდში, წინასაარჩევნო პერიოდში პრინციპში ეკლესიის ფაქტორი წინა სხვა ყველა წლებისგან განსხვავებით, ხო, ის იქნებოდა წინა ხელისუფლების დროს თუ ეხლა, შედარებით ნაკლებად ჩანს. ეს ერთის მხრივ ალბათ უნდა იხსნას თავად ეკლესიაში დაწყებული, ეკლესიაში მე ამ შემთხვევაში მასზე როგორც პოლიტიკურ და სოციალურ ინსტიტუციაზე ვლაპარაკობ და არა რელიგიურ ინსტიტუციაზე, ხო, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანისთვის შეიძლება მნიშვნელოვანი ინსტიტუტი იყოს, თქვით სოციალიზაციის რწმენის და ასე შემდეგ, ხო, მასზე როგორც გავლენიან აქტორზე და ინსტიტუტზე ვლაპარაკო, ცხადია ეკლესიის შიგნით დაწყებული კრიზისის ფონზე და საზოგადოებაში გაჩერებული ბევრი კითხვა და ეჭვი, რომელიც მათ შორის იგივე გიორგი მამალაძის საქმეს მოყვა, რომელმაც გამოავლინა ეს კორუფციული და ძალაუფლებრივი კონფიგურაციები, ინტერესები, რომელიც საპატრიარქოში არის, პრინციპში შეიძლება საპატრიარქოს გავლენები ისედაც მცირეა საზოგადოებაზე და პრინციპში უნდა ითქვას, რომ გარკვეულ კრიზისულ სიტუაციებში სხვადასხვა ხელისუფლებების დროს, ეს იქნებოდა 2007 წელს, 2008 წელს, 2012 წელს, რასნაირად ეკლესია იყო ის აქტორი, რომელიც მაკონსოლიდირებელ როლს ასრულებდა ხოლმე და გარკვეულწილად კრიზისების გადაძლევაშიც ისინი ხელისუფლებას ეხმარებოდნენ.
ხარკოდნენ, ხო? აბიზურობის შექმნის როლს თამაშობდნენ. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ამის რესურსი დღეს მათ შორის ეკლესიამ დაკარგა, რომელიც გარკვეულწილად არის მნიშვნელოვანი შედეგი, იმიტომ რომ ეკლესიის გავლენები ხელისუფლებაზე და პოლიტიკურ ხელისუფლებაზე და პოლიტიკურ პროცესებზე ძალიან ხშირად ხდებოდა მიზეზი, თქო, თანასწორობის პოლიტიკის დასუსტების ქვეყანაში. ხო, დამოუკიდებლად გარკვეულ კითხვის ნიშნად საჩენდა თავად სეკულარულ მართლობასთან დაკავშირებით და მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ იმ რეალობას, როდესაც ყველა აქტორს პრინციპში ლეგიტიმაცია აქვს დაკარგული და აი ეს ციცარიელე პოლიტიკური და ვაკუუმი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ხადია ნიჰილიზმს კიდევ უფრო მეტად აქტივირებს. სწორედ ესა ჩვენის ბოლო კლავება გადაუწყვეტელი ამორჩეველი, ეგრეთ წოდებული 20%-ია უკვე ქვეყანაში, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალური და ღირსეული კანდიდატის მოლოდინი მგონი აღარ აქვს საზოგადოებას ყოველ შემთხვევაში პასუხებმა ესაჩვენეს. თამთა მიქელაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ამ მიმოხილვისთვის. CMC-ს თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი გვესაუბრებოდა Skype-ის საშუალებით. თამთა, ძალიან დიდი მადლობა.